Კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი 24 ნოემბერს საკალათბურთო მატჩში ანგარიშით 76-88 დამარცხდა. გამართულ თამაში კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი საქართველოს ავიაციო უნივერსიტეტს დაუპირისპირდა. დღეს ჰქონდა ძალიან დატვირთული თამაში. პირველ ნახევარში ვიგებდი შეძლებს დაგვარად კარგი ანგარიშით, მაგრამ შემდეგ უკვე რაღაც გუნდში რაღაც მოგვივიდა რაღაც ცოტა. და ამის გამო მე-4-ში უკვე ჩაგვივარდა თამაში რა. შემდეგ თამაშებში აუცილებლად გამოვასწრებთ და ჩემპიონობას ვაპირებთ. ბიჭებს გამოცდილება არ ეყოთ და წააგეს ეს თამაში და ვიცდებით რომ გამოვასწროთ ჩვენ თავ ბათუმში და იმედია რომ მოვიდეთ ბათუმში და გავალ ჯგუფიდან. ჩვენ 60-ზე გაერსო, გავიდეთ ჯგუფიდან და მოხდეთ 4 გუნდში. აღნიშნული მატჩი საქართველოს უნივერსიადის თასის ფარგლებში მოეწყო. კალათბურთში უნივერსიადის თასისთვის თამაშს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი 28 ნოემბერს ბათუმში განაგრძობს.